უნდა პირველ რიგში გვაინტერესებს არჩევნებთან დაკავშირებით საკანონმდებლო კანონმდებლობა, უფრო სწორედ რამდენად იძლევა იმის საშუალებას, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად და ობიექტურად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. იცით, რომ არასამთავრობო ჩვენმა კოალიციამ, კიდევ სხვა არასამთავრობოებმა ერთმა ერთად დაახლოებით 100-მდე არასამთავრობო ორგანიზაციამ დავიწყეთ მოძრაობა შენგეხება იმისათვის, რომ გარკვეული ცვლილებები მიგვეღწია საარჩევნო გარემოში. ზოგადად პირველი ნაბიჯი იყო პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონი, რომელიც საკმაოდ მძიმე იყო და ძალიან ცუდი შედეგები გამოიღო ჩემი აზრით ამ კანონის იმ სახით მიღებამ, როგორც მიიღეს დეკემბრის ბოლოს. მთლიანად ქვეყნისათვის, ხელისუფლების, ზოგადად კლიმატისათვის პირველი ნაბიჯები გადაიდგა და შეთანხმება მიღწეულია ჯერჯერობით. ეს შეთანხმება ასახული არ არის კანონში, უბრალოდ მეორე მესამე მოსმენით არ არის კანონი მიღებული, გადაიდო მომავალი კვირისათვის. და იმეც გამოვთქვათ, რომ ეს შეთანხმება, რაც არის მიღწეული არასამთავრობოებსა და ხელისუფლებას შორის, ის იქნება დაცული სრული სახით, ანუ კანონი იქნება მიღებული ისეთი, როგორზეც შევთანხმდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შეთანხმდით თუ უნდა შეთანხმდეთ? არა, უკვე შევთანხმდით, იმიტომ რომ ტექსტი არსებობს, მეორე მოსმენით გასატანი ტექსტი, რომელიც პრინციპული თანხმობა, რომელსაც პრინციპული თანხმობა არსებობს ნაციონალური მოძრაობისთანაც, პარლამენტში წარმოდგენილი ოპოზიციური პარტიებისგანაც რამდენადაც ვიცი და ვფიქრობთ, რომ რაღაცა ეს პროცესი კიდაკვირაში წარმატებით დასრულდება და პრინციპში იქნება ესეთი პირველი პრეცედენტი, როდესაც რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციების დიდმა ერთობამ დიალოგის ფორმატში შეძლო შეეცვალა კანონი და გაეხადა ის ბევრად უფრო დემოკრატიული. რა შეთანხმება, რა პრინციპულ პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონზე არის საუბარი, რომელზე და ცვლილებები არის ძალიან ბევრი ამ კანონში. იყო მთელი რიგი ჩამონათვალი პრობლემების, რომელიც ჩვენი აზრით ძალიან აუარესებდა გარემოს. ეს ეხებოდა როგორც არასამთავრობო ორგანიზაციებს, ისე ფიზიკურ პირებს, ისე პოლიტიკურ პარტიებს. ყველა ამ მიმართულებით მოხდა გამოსწორება ჩვენი აზრით. ნუ დავიწყოთ იმით, რომ ყვადაღებული 26-ე პრიმა მუხლი, რომელიც ხალხსა ყველამ უკვე ზეპირად დაიმახსოვრა, ოღონდ არავინ არის შინარსი რა იყო შიგნით, ყველა 26 პრიმას იძახდა. ამ მუხლში იყო ფრაზა ჩადებული, ასეთი ფორმულირება, რომ ნებისმიერი ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელიც საჯაროდ დააფიქსირებს თავის პოლიტიკურ პოზიციას, მასზე გავრცელდება შეზღუდვები, რომელიც დაწესებულია პოლიტიკური პარტიებისათვის. თავიდანვე, როდესაც შემოგონდათ, ეს ნახეთ, ეს იყო მცდელობა და იქ იყო პირველ 26 პრიმას პირველ პუნქტში იყო პირდაპირ და არაპირდაპირ დაკავშირებული პირი, მერე იწყებოდა განმარტებები და ყველაზე საფრთხილო და საშიში ეს პუნქტი იყო, იმიტომ რომ თუკი ნებისმიერი, თუკი ჩვენ კანონს ვიღებდით მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ შავი ფულის ტრიალი შეგონცირებინა და აგვეკვეთა პოლიტიკაში, მიზანი დიადი და ნათელია და სწორია, პირველივე კითხვა დასაჩნდა ძალიან მარტივი, რომ რა შუაშია პოლიტიკური ან არაპოლიტიკური სიმპათიის გამოხატვა რომელიმე პოლიტიკოსის მიმართ, იმასთან, რომ მასზე დაწესდეს პარტიებზე გათვალისწინებული შეზღუდვები. ხა, რა არის ეს პარტიებზე გათვალისწინებული შეზღუდვები? ეს არის თავად ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არ არის მხოლოდ მონიტორინგი იმისი, ასე ვთქვათ, შეზღუდვა, რომ შენზე ვიღაცა მონიტორინგს დააწესოს. თქვა, რომ ნახოთ რა შეზღუდვები აქვს პოლიტიკურ პარტიას. პარტიას ეგზარება კრედიტის გამოძანა, პარტიას ეგზარება მიღება შემოწირულობის გარკვეულ თანხაზეზე, პარტიას ეგზალებოდა შემოსავლის მიღება გარკვეულ თანხაზეზევით. ანუ ვიღებთ აბსოლუტურად აბსურდულ სიტუაციას. პარტიას ეგზალებოდა საჩუქრის გადაცემა. და როდესაც შენ წერ, რომ ფიზიკურ პირზე შეიძლება გავრცელდეს იგივე შეზღუდვა, რაც პოლიტიკურ პარტიაზე, იმ მხრიდან 25-ში პარტიის შეზღუდვებია დაწერილი, მაშინ უნდა ჩასვა ფიზიკური პირი და მიიღებდით. ფიზიკურ პირს ეგზალება საჩუქრის გადაცემა. ნებისმიერი მოქალაქისათვის, მეუღლისათვის ყვავილის შუქება? ანუ ეს არის უტრირებული კითხვა, რა თქმა უნდა, კანონის, მაგრამ სინამდვილეში
თუ კი მიუდგები საკითხს ისე რომ შენ ხავს ადმინისტრაცია რომელსაც შეიძლება თავში მოუვიდეს და ასე უტრირებულად წაიკითხოს კანონი როგორც კონტროლის პალატამ წაიკითხა როდესაც ადამიანები დაიბარა და მას კითხვები დაუსვა არა იმაზე თუ მისი ფინანსური საქმიანობა უკავშირდებოდა თუ არ უკავშირდებოდა რომელიმე პოლიტიკურ პარტიას არამედ ვის უჭერდნენ მხარს რატო იყვნენ ქართული ოცნების ან რომელიმე სხვა პარტიის მხარდამჭერები და ასეთ შემდეგ ასეთი საშუალებები როდესაც არსებობს ასეთი საფრთხები ძალიან საშიშია თავად კანონმდებლისათვის მე ვფიქრობ და სხვათაშორის ამ ცვლილებების რატომაც წამოვიდნენ ესენი ცვლილებებზე მე მგონი დაანახა თავად ხელისუფლებას რომ ამ კანონმა უკუქმედები მათ დაარტყა პირველ რიგში და არა ოპოზიციას იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ რაც მოხდა ამის შემდეგ ამ კანონის მიღების შემდეგ რეგიონებში მე საკმაოდ ბევრი შეხვედრა მქონდა რეგიონულ ჟურნალისტებთან და უკუ რეაქცია იყო მოსახლეობის მხრიდან ანუ ვანაშიში დაითესა არამედ ამან გამოიწვია გაღიზიანება ადამიანების იმაზე რომ მათ ასე უსამართლოდ ექცეოდნენ. ამიტომ ეს იყო მნიშვნელოვანი რომ ნებისმიერი შეზღუდვა მოხსნილიყო აზრის გამოხატვისათვის, იმიტომ რომ აზრის გამოხატვისათვის ხალხმა შეზღუდვა შეიძლება შეზღუდვის ქვეშ შეიძლება მოექცეს ნებისმიერი ჟურნალისტი, მაგალითად ეხლა ჟურნალისტებთან შეხვედრათ. თქვენ თუ რაღაცა სიმპათია დააფიქსირეთ ან ანტიპათია და ჩანაწერი იყო ძალიან საინტერესო, არა მარტო მხარდაჭერა პოლიტიკური ფიგურის, არამედ პოლიტიკური ძალის წინააღმდეგ აგიტაცია, პროპაგანდა. თქვენ როდესაც აკრიტიკებთ ნებისმიერ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელს, ხელისუფლება იქნება თუ ეს ოპოზიცია გავანებოთ ამას ერთული თავი, ნებისმიერ შემთხვევაში წინა საარჩევნო პერიოდში ეს შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს, რომ ეს არის აგიტაცია ამ პოლიტიკური პარტიის წინააღმდეგ და ამ პოლიტიკური ფიგურის წინააღმდეგ. ამიტომ ეს იყო ძალიან საშიში პუნქტი, რომელიც მთლიანად შეცვალა, მთლიანად ამოვიდა საერთოდ კანონიდან დაკავშირებული პირდაპირ და არაპირდაპირ დაკავშირებული პირისცნება იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან რთული იყო ამისი განსაზღვრა. ჩვენ თქვით მარტივი რაღაცა და შევთავაზოთ მარტივი რამე ხელისუფლებას. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ამ კანონის მიზანი არის ფინანსური გამჭვირვალეობა, ჩვენ უნდა შეიძლება გარკვეული შეზღუდვები და მონიტორინგი დაუწესოთ პირებს, რომლის ხარჯები უკავშირდება უშუალოდ პოლიტიკური პარტიის ხარჯებს, რომელიც პოლიტიკაში ფულს ხარჯავს და არა იმას, რომ ან ვიღაცის ხარდასაჭერად აზრი გამოთქვა, ან ვიღაცის საწინააღმდეგო აზრი გამოთქვა. თუ და უთხარით თავიდანვე, თუ ამ პრინციპულს აკითხეთ, ჩვენ ვახცევთ შეთანხმებას, რომ ხარჯების ნაცვლზე უნდა იყოს, ასე ვთქვათ, კონტროლი დაწესებული, რომ პოლიტიკაში მართლა შემოფულმა არ იტრიალოს, ამის შემდეგ უკვე შეიძლება კონსტრუქცია აიგოს კანონის სწორად. როდესაც ამაზე მოხდა შეთანხმება, მე სიმართლე გითხრათ, ხო დიდი სირთულეები დანარჩენი იყო, როგორც იურისტები იყვნენ, იურიდიული ტექნიკის საკითხი, როგორ გაიწერებოდა მუხლები. და ფაქტურად მე უკვე მარტივად წავიდა საქმე, ამიტომ ბევრი რამე შეიცვალა, შეიცვალა პარტიების ფიზიკურ პირებზე, შეიცვალა არც ერთ ფიზიკურ პირზე არანაირი შეზღუდვა არ შეიძლება დაწესდეს აზრის გამოხატვისათვის, იმისათვის, რომ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას უჭერს ხარს, მაღლა გამოაცხადა ამის თაობაზე, ან თუნდაც ის, რომ ის, რომ ვინმე შტაბში მუშაობს და ხელფას იღებს ამაში და ანაცხაურებას მიღებს, თუ მან ხარჯი არ დააფიქსირა რომელიმე პარტიის სასარგებლო, თუ მონაწილეობა არ მიიღო დაფინანსებაში, პოლიტიკის დაფინანსებაში, მაშინ მონიტორინგი არ უნდა გავცილდეს და მასზე შეზღუდვები არ უნდა გავცილდეს. მე გავყავით, არის შეზღუდვები, რომელიც ახლა არის ლოგიკური, არის შეზღუდვები, რომელიც არის არალოგიკური. რატომ არ უნდა გქონდეს ადამიანს, რომელიც თქვა იგივე პოლიტიკაშია, ვიღაცას ხარს უწევს, რა შუაშია შეზღუდვა კრედიტის აღებას? ან მას უკვე აღებული ეს კრედიტი და თქვა იპოთეკური კრედიტი და რაღაცა ბინის ფულს ხარჯავს. რა უნდა ქნას ახლა იმან უკან ჩააბაროს ეს უნდა კრედიტი, აწყვიტოს ეს საკრედიტო ხელშეკრულება? ამიტომ ისეთი აბსურდული შეზღუდვები, რომელიც აი ძალიან სწრაფად იქნა დეკემბერში, რაღაც ძალიან სწრაფად იქნა ეს კანონი მიღებული და ჩემი აზრით გაუთვლელად ბევრ შემთხვევაში, ეს აბსურდული შეზღუდვები, რომელიც შეიძლება ფიზიკურ პირს უბრალო მოქალაქეს დაწესებოდა, ფაქტიურად პრინციპში მოიხსნა და ერთადერთი ვალდებულება მოქალაქეს რაც უჩნდება, რომ მან არ დაარღვიოს კანონი, ანუ არ გააკეთოს შემოწირულობა ზღვარზე მეტი 60000-ზე, ზღვარზე მეტი და თუ 60000-ზე მეტ შემოწირულობა შენ აკეთებ, ამის შემდეგ შენ მან რა თქმა უნდა გიწესდება ფინანსური მონიტორინგის ფუნქცია, ხომ იქაც ისე არის, 30000 თუ გადააჭარბა, ანუ 20 დარღვევა სერიოზული უნდა იყოს, იმიტომ რომ აქაც იყო კამათი, რომ პირდაპირ მოჭილად 60000-ზე დავსვათ და არის მარტივი რაღაც, მაგალითად საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრები მოქალაქე, რომლაც ფული გადმორიცხა და მოხდა კურსის ვალება დომა, გადმორიცხა 59000 ლარი, 3%-იცაც კურსი რომ შეიცვალოს, შეიძლება ანგარიშზე იქიდან ვალუტაში რიცხვა ყოველთვის პლუს, ან ანგარიში შეიძლება დაგიძეს 60000-ზე მეტი. ანუ პარტიაც დამღუშურის აღმოჩნდება და მოქალაქეს დამღუშურის აღმოჩნდება, რაც რა თქმა უნდა არ უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ მას შეზღუდვები დაუწესდეს.
მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, ის შეზღუდვები, რომელიც მოიხსნა იურიდიული პირების მიმართ, ეს არ ეხებოდა მარტო არასამთავრობო ორგანიზაციებს, თავიდან ესე წავიდა, რომ აი ხლა NGO-ები რაღაც თავის თავს, ეს ეხებოდა ძალიან ბევრი იურიდიულ პირს, მათ შორის მაგალითად IP-ებში და SIP-ებში მომსახურე ადამიანებს. ამიტომ მთელი ეს ბუკეტი შეზღუდვებისა, რომელიც იყო დაწესებული და რომელიც შეიძლებოდა ძალიან ორმაგი კითხვის საფუძველი ყოფილიყო, მაგალითად ესეთი, რომ იურიდიული პირის მფლობელი, ან მასთან დაკავშირებული პირი, ან მასთან საქმიან ურთიერთობაში ყოფი პირი. ეხლა საქართველოში პოლიტიკაში არჩევნების წელს ასობით ათასი კაცი არის ჩართული ოფიციალურად. მასთან საქმიან ურთიერთობაში ყოფი პირების მსხვარ ვაიყო თქვენ მილიონებზე გახვალ ქვეყანაში. გამოდიოდა, რომ ჩანაწერი იმდენად გაუთვლელად იყო გაკეთებული, რომ ამ ჩანაწერის ქვეშ შეიძლება მომხდარიყო ნებისმიერი მოქალაქე. და ეს ყველაფერი ხდებოდა სასამართლოს გარეშე კონტროლის პალატის რამდენიმე ჩინოვნიკის გადაწყვეტილებით. და ხშირ შემთხვევაში შენამას სასამართლოს ვერაც აჩივრობდი, იმიტომ რომ წავაწყდით ერთ უცნაურობას, თავიდანვე დავხსოვთ ამაზე ატყდა ერთი ამბავი, რომ პარტიებს ან ფიზიკური პირი იღებდა შეტყობინებას, იგებდა ტელევიზორით, რომ მოგელაძე გამოვიდა და განაცხადა ვიღაცაზე, რომ ეს არის დაკავშირებული პირი, მაგრამ დოკუმენტი, რომელსაც უნდა გასაჩივრებული იყო გადაწყვეტილება, არ არსებობს. და კანონში არსად არ იყო ჩადებული, თუ რა წესით იღებდა გადაწყვეტილებას კონტროლის პალატა. ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ შევიდა კანონში ცვლილება, რომლის მიხედვითაც მარტივი ადმინისტრაციული სამართალწარმოების წესით იღებს გადაწყვეტილებას. რას ნიშნავს ეს? ანუ კონტროლის პალატა თუ ჩემს საკითხს განიხილავს, მას აქვს ვალდებულება, რომ ეს დამიძახოს, ჩემი არგუმენტის მოისმინოს, როგორც მხარის. ამის შემდეგ თუ დაადგენს მაინც, რომ მე დამღვევი ვარ, ის იღებს ამ გადაწყვეტილებას, ოღონდ იღებს გადაწყვეტილებას და მაბარებს მე, და მერე მემეძლება სასამართლოს წასვლის უფლება, იმიტომ რომ ეს ეხებოდა ბევრ საკითხს, მაგალითად ყადაყას, რომელიც უპრეცედენტოდ იყო გაწერილი. თქვენ რომ ნახოთ საქართველოს კანონმდებლობაში, სისხლის სამართლის კოდექსში და საპროცესო კოდექსში, თქვენ ნახავთ, რომ ტერორისტზე, ბავშვის გამტაცებელზე, ოკუპანტზე, რომელმაც წამგლიჯა ჩემი ქვეყნის ტერიტორიაზე, იქონება შეიძინა. იმას, რომ ყადაღა დაადო, კანონით პროკურორი ვალდებულია მიმართოს სასამართლომ, სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება. აქ ჩაიწერა უცნაური რაღაცა, რომ კონტროლის პალატას საკუთარი გადაწყვეტილების შესრულება. და ნიკაც ყადაღა იმ ოკუპანტს, ტერორისტს და უბედურს შეიძლება დაადო მხოლოდ იმ ნაწილში, რა თანხასაც ედავს. აქ ჩაიწერა ასეთი რამე, რომ კონტროლის პალატას დღესაც წერია, ეს არ არის ჯერ შეცვლილი, მე დაგითხოთ, კონტროლის პალატას აქვს უფლება, თუ აღმომიჩინა დარღვევა, დაადოს ყადაღა მთელ ჩემს ქონებას, ანგარიშებს და ფაქტიურად პარალიზება მოახდინოს ჩემი საქმიანობის. ანუ ნებისმიერი 10 ლარიანი დარღვევა შეიძლება აღმოჩნდეს საფუძველი კონტროლის პალატისათვის იმაზე, რომ მთელი ჩვენი ქონება, სახლი, ბინა, ანგარიშები, ეს ყველაფერი დაყადაღეს. და ეს ასევე ეხებოდა, მინდა გითხრათ, როგორც ფიზიკურ პირს, ასევე იურიდიულ პირს. ანუ შეიძლებოდა შეხებოდა ძალიან ბევრ მოქალაქეს. ამიტომ აქაც საკმაოდ კაფიოდ ჩაიწერა, რომ ჯერ ესეთი ყადაღა შეიძლება დაედოს მხოლოდ იმ ნაწილში, რაც არის სადავო. ანუ თუ 10 ლარზე მედავება მე კონტროლის პალატა, ან 1000 ლარზე, შეიძლება მხოლოდ 1000 ლარზე დამედოს მე ყადაღა, პლუს საჯარიმო სანქცია რაც შეიძლება დამეკისროს, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მთელ ქონებაზე. აქაც გაიწერა იგივე მექანიზმი, რომ კონტროლის პალატა უკვე ერთპიროვნულად ამას ვეღარ აკეთებს. ანუ თუ ის ადებს ყადაღას, ის 24 საათში უნდა სასამართლოს წარუდგინოს და სასამართლომ უნდა დაამტკიცოს, და მტკიცების თვირთი არის კონტროლის პალატაზე და არა მოქალაქეზე, იმის თაობაზე მან დაარღვია თუ არა კანონი. ეხლა ნუ მაინც ეს კანონი პარტიებისთვის იყო დაწერილი, იყო რამდენიმე ძალიან სახიფათო პუნქტი. ნუ ერთ-ერთი პირველი, რამაც მაშინვე მიგვითითა, რომ საფრთხე იყო, რომ ეს არჩევნები საერთოდ არ შემდგარიყო და გადაქცეულიყო დიდ დავით არაბად, იყო ის, რომ კონტროლის პალატას მიეცა ერთპიროვნულად უფლება მიემართა ცენტრალური საარჩევნო კომისიისათვის და მოეხსნა პარტია არჩევნებისათვის, თუ ორჯერ დარღვევა მოხდებოდა რაღაც, ანუ 2000 ლარიან და ნებისმიერი დარღვევისათვის. ანუ დარღვევა არის კანონის მიხედვით ის, რომ მე რაღაცა დოკუმენტი რო გავაგზავნე რომელიღაც ორგანოში, ეს დოკუმენტი თქვა და არასწორად არის შევსებული, რაღაცა შეცდომა არის დაშვებული. თეორიულად ამის საშუალება არის. კიდევ ვიმეორებ, ეს არის უპირებული კითხვა ახლა, რასაც ვამბობ კანონით, მაგრამ არ შეიძლება კანონში ჩაიწეროს ისეთი რაღაცა, რომ ვიღაც არაკეთილს ინდისია ჩინოვნიკს თან ერთ კაცს, ერთ ადამიანს, უპირებული წაკითხვის გამო მიიღოთ თან უპირებული წაკითხვა, იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩინოვნიკმა კანონი დაარღვია. უბრალოდ ჩინოვნიკმა კანონი ძალიან რადიკალური რედაქციით წაიკითხა. და შეიძლება და პარტია მოხსნილიყო არჩევნებიდან. რაც ნუ უბრალოდ ეწერა აწერია ასეთი ფორმულება, რომ შეუჩერდეს მას საარჩევნო რეგისტრაცია. ფორმულება არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საარჩევნო რეგისტრაცია პარტიას გააჩნია სამაქსიმუმ 60 დღის განმავლობაში, ანუ როდესაც
არჩევნები ოფიციალურად დაინიშნება და შენ რომ აღიდგინო თავი, ანუ წახვიდე გასამართლების სასამართლოების გზით, შენ ბოლო ინსტანციაში გახვალ ექვსი თვის შემდეგ. ანუ სასამართლომ შენ შეიძლება დაგიდგინო, შენ არასწორად მოხდეს რეგისტრაციიდან და ბოდიში მოგიხადოთ, თუმცა გეტყვია რომ ეცი რა მოვალაჩერებს დაელოდ და ჩემო კარგო, იმიტომ რომ იმარჩევნება უკვე ჩაიარა შენ გარეშე. ამიტომ ვთქვა რომ ეს არის წარმოუდგენელი, ან უნდა გაკეთდეს მარტივი ადმინისტრაციული სამართალ წარმოების წესი, რომ სამ დღეში ყველა ინსტანცია იღებდეს გადაწყვეტილებას, ასეთ შემთხვევაში სასამართლოს გარეშე მოხსნა ვერ უნდა ხდებოდეს, ან ეს მუხლი უნდა იქნას ამოღებული, ეს მუხლი იქნა ამოღებული, ანუ პარტიას ახლა ვეღარ მოხსნიან ამისათვის, ამ კანონის, პოლიტიკური პარტიების კანონის დარღვევისათვის. გასაგებია ის ცვლილებები, რაც შევიდა არასამთავრობო. ჯერ არ შესულა. რაც შევა, ნუ რაზეც მოხდა შეთანხმება. მაგრამ თუ ეს ცვლილებები შევიდა, რაზეც ამდენი ხანი თქვენ ქონდა შეხვედრები, კონსულტაციები, იქნებიან თუ არა პარტიები საარჩევნო კონკურენტუნარიან პირობებში და ყოველას ექნება თუ არა თანაბარი შანსი. ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ახლა ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ეს არის ერთი კანონი, რომელმაც ძალიან დაამძიმა საარჩევნო გარემოს და დეკემბრის ბოლოს. ამ კანონის შეცვლა და თუნდაც იდეალური დღესაც არ იქნება ეს კანონი ჩვენი შეცვლილებების შემდეგ. ბევრი რაღაც არჩება, რაც ჩემი აზრით არ უნდა იყოს კანონში და ევროპული პრაქტიკაც გვიჩვენებს, რომ ეს არ უნდა ეწეროს, მაგრამ აქ მოხსენით ყველა დიდი საფრთხეები. ეს კანონი არასწორებს საარჩევნო გარემოს რადიკალურად. ეს ქმნის გარკვეულ პირობებს იმისათვის, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ნორმალურად იფუნქციონირონ. რა შეეხება საარჩევნო გარემოს, ეს არის ძალიან კომპლექსური თემა. ეს არ არის მხოლოდ საარჩევნო კოდექსის მინდა ესეც გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საარჩევნო გარემო, ეს არის მედია გარემო, საარჩევნო გარემო ეს არის ბიზნეს გარემო, საარჩევნო გარემო ეს არის გამართული მუშაობა სასამართლოების, იმიტომ რომ აი მაგალითად თქვენ ხშირად გაგიგათ ადმინისტრაციული რესურსი, ადმინისტრაციული რესურსი, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება როგორ აუგზალო. თავი გვაქვს ნამტროვი ჯერ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, პირადად მე არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად. Ну, აბსურდებამდე მივდივართ, ხო? აი 6 საათამდე გუბერნატორს თუ გამგებელს არ უნდა კონდეს უფლება ჩაჯდეს სახელმწიფო მანქანაში ვიღაცას გაუწიოს აგიტაცია. აი 6 საათამდე არა, 6 საათის შემდეგ მოქალაქისთვის რა უფლება, რა მნიშვნელობა აქვს 6 საათამდე გეტყვიან შენ იმას, რომ ამას უნდა მისეხმაო თუ 6 საათის შემდეგ, ხო? ბევრი რაღაცა ვერ იწერება კანონში, ის რაც ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური კულტურის საქმე არის ცივილიზებულ ქვეყნებში და გარდა ამისა არის ჩვენი სისტემის ნაკლოვანებები. ძალიან ბევრი რაღაცა ვერ სწორდება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ არ აქვს თვითმმართველობა, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება იმ ქვეყნებში, სადაც ძლიერი თვითმმართველობა არსებობს და დამოუკიდებელი თვითმმართველობა არსებობს, თითქმის შეუძლებელია. წარმოიდგინეთ, თვითმმართველობაში არის ოპოზიცია, ხელისუფლებაში არის სხვა პარტია და ის თვითმმართველობას აძლევს ბრძანებას, რომ ახლა შენი ბიუჯეტიდან იქ რაღაცა ფული მეაცი მოსახლეობს, ხო? შეუძლებელი. ამიტომ ჩვენთან თვითმმართველობა არ აქვს, გვაქვს ფაქტიურად ვერტიკალი და ამ ვერტიკალის პირობებში შენ რაღმენაერად შეზღუდო ადმინისტრაციული რესურსი, სერიოზულად შეზღუდო ადმინისტრაციული რესურსი, შეუძლებელი. მეორე საკითხი, ამიტომ ადმინისტრაციულ რესურსზე მე ვფიქრობ, რამდენადაც საზოგადოება მისცემს გამოყენების საშუალებას, იმდენად გამოიყენებს ხელისუფლება. და ასე მოიქცეოდა ალბათ ძალიან ბევრი ხელისუფლება იმ სისტემის პირობებში, რაც ჩვენ გვაქვს სამწუხარო. მედია თანამდებობის საკითხი, აქ ეხლა ჩვენ შეგვაქვს საარჩევნო კოდექსში, ანუ ეს შენგეხებას მეორე ნაწილი იქნება ცვლილებების საარჩევნო კოდექსში, რომელსაც უახლოეს ხანებში წარუდგენთ პარლამენტს. აქაც ახლა არავის არ პირდები რაღაცა რევოლუციურ ცვლილებებს, რომ სისტემა შეიცვლება საარჩევნო და გვაქვს რამდენიმე საკითხი აღებული. ერთ-ერთი არის მედია თანამდებობა, მეორე არის თვითონ არჩევნების დღეს ხმის დათვლის პროცედურები, ვიდრე რომ მნიშვნელოვნად გაუარეს და ახალი კოდექსი და ბევრად უფრო მეტი დაღალბების საშუალება არის. კიდევ არის საარჩევნო ადმინისტრაციის გამჭვირვალეობა, მაგალითად გვექნება ალბათ მოთხოვნა იმით, რომ ლაივ სტრიმებით გადაიცეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხმები და ძალიან მაინტერესებს, რატო არ უნდა ხდებოდეს ეს, იმიტომ რომ შეგიძლიათ მივდანთ ერთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომელიც ძალიან ღია ორგანოა ბრწყალებში, მაგრამ თქვენ ნახავთ, რომ აუდიო ჩანაწერი მაგალითად ცენტრალურ საარჩევნო კომისიის კომის არ კეთდება. ანუ მე რეგება 2-3 დღეში ოქმი, რომელსაც ხელს აწერს მდივანი და კომისიის თავმჯდომარე, მაგრამ რეალურად ვინ, როგორ, რანაირად, რა გამოვიდა, რა ილაპარაკა, ჩვენ ამის დამადასტურებელი არაფერი არ აქვს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არჩევნები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ესეც უნდა მოხდეს. ლაივ სტრიმებით გადაიცეს, ეს არის ძალიან მარტივი ტექნიკური საშუალება, არანაირი პრობლემა არა. ძალიან მნიშვნელოვანი გვექნება ჩვენი აზრით ცვლილებები შევიდან არჩევნების დღესთან დაკავშირებით, რაც შეეხება ცენტრალურ
საუბნო საარჩევნო კომისიის მიერ ხმის დათვლის პროცედურას და ოლქში ხმის დათვლის პროცედურებს, რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ გაწერილი იყოს პროცედურები, რომ დარღვევები არ მოხდეს. Да, შეიძლება ეს ასე ვთქვათ მედია თანამდებობის საკითხებს, რომ გამოდივართ იმ პრინციპიდან, რომ თუკი არამდებლობა გადაწყვიტა და ფინანსური შეზღუდვები პოლიტიკურ პარტიებს საარჩევნო წელს დაუდგინა მთელი წლის განმავლობაში და რეგულაციები მთელი წლის განმავლობაში დაუდგინა და ფაქტიურად გამოაცხადა, რომ საარჩევნო პერიოდი არის არა ორი თვე, არამედ ერთი წელი, ვიდრე რომ კანონში ჩაწერა არჩევნო და ერთი წლის ადრე, თქვენ გვაქვს ძალიან მარტივი შეზღუდვა ადმინისტრაციულ რესურსზე და მედია თანამდებობაზე, რატო არ უნდა გავრცელდეს იგივე რეგულაციები მთელი წლის განმავლობაში. Თუ ფინანსებზე ვრცელდება რეგულაციები და შენ შემოგაქ რეგულაციები, რომელიც პარტიებს რაღაცა ჩარჩოებში სწავლს, იგივე რეგულაციები მაშინ შემოვიდეს ადმინისტრაციულ რესურსზე, რესურსის გამოყენებაზე, იგივე პერიოდი ვერ ესრება 1 ივნისიდან დაიწყოთ 5-თვიან პერიოდში. ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად ლოგიკურია იგივე რეგულაციები შემოვიდეს მედიაშიც, რომელიც შეეხება რეკლამის გაშვებას, ფარულ რეკლამას და ასე შემდეგ. ფიქრობთ, რომ ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ინიციატივა მოდიოდა კანონმდებლიდან. კანონმდებლობა თქვა, რომ არჩევნები არ არის მარტო ორი თვე. არჩევნები არის მთელი საარჩევნო წელი. კაი ბატონო, მჯერა, დაგიჯერე, მოყვები, მაგრამ თუ ჩვენ ახლა, ნუ ასე ვთქვათ, ჩავის ამუშავებს მიმდინარეობს, რომ საბოლოო ფორმულირება და აქედან ზუსტად მაღაზიაში მივდივარ, რაღაცა ფორმულირებები ჩამოვაყალიბოთ, იქით და კვირდან ეს დაიწყება. უახლოეს მომავალში წარმოადგენთ აუცილებლად. როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი. იცით როგორ არის საქმე, სიტუაცია განაპირობებს, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი, რომ არასამთავრობო სექტორს ძალიან უჭირდა ხელისუფლებასთან ურთიერთობა 2005, 2006, 2007. არის სიტუაციები, როდესაც როგორც პოლიტიკოსისთვის უფრო ადვილი არის სიტუაციები, როდესაც არასამთავრობო სექტორისთვის უფრო ადვილია. ეხლა ეს კანონი იმდენად ეხებოდა ძალიან ბევრის უფლებას და იმდენად საერთო იყო განწყობა საერთაშორისო ორგანიზაციების, ქართული არასამთავრობო სექტორის, უფლებადაცვითი ორგანიზაციების, რომ პრინციპში აქ კოალიციის გაკეთება მოხდა ძალიან ბუნებრივად და თქვენ რომ ნახოთ ახლა მართლა არ მიყვარს მულმე ეს ლაპარაკი, არ მინდა ჩვენ პროიზას დავიწყოს, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში და რაღაცა, მაგრამ ეს შენ გეხება ფარგლებში ის რაც მოხერხდა ერთ პოზიციაზე, ერთი კოალიციის გაკეთება საკითხის გარშემო 150-მდე მედია საშუალება და არასამთავრობო ორგანიზაცია გაერთიანდა და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ვითარებაში რა თქმა უნდა უფრო პროდუქტიული იქნებოდა და უფრო პროდუქტიული აღმოჩნდა ამ სექტორიდან მუშაობა. არის საკითხები, რომელზეც პოლიტიკური პარტიები ალბათ უფრო პროდუქტიული იქნებოდა. ეხლა ჩვენ რო დავიწყოთ სიტყვაზე საგადასახადო პოლიტიკაზე და საგადასახადო კოდექსზე და ტარიფებზე ლაპარაკი და იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს გადასახადის განაკვეთები, არ ამგონია, რომ არასამთავრობო სექტორი უფრო ეფექტური აღმოჩნდეს ვიდრე პოლიტიკური პარტიები. სხვადასხვანაირად. ბატონ ირაკლი, ხელისუფლება გამოვიდა ინიციატივით, რომ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ჩამოვიდნენ საერთაშორისო დამკვირვებლები და ამ ინიციატივით ჩვენ ვიმართეთ ისა ხელისუფლებას მინდა გითხრათ. დიახ, ხელისუფლების პოზიციაც ასეთია, რომ ჩამოვიდნენ დიდი რაოდენობით საერთაშორისო დამკვირვებლები. არა, მე არ ვიცი, ინიციატივა ვისია, დოკუმენტალურად არის დაფიქსირებული 130 არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართვა ეუთოსადმი, საქართველოს პრეზიდენტისადმი, მთავრობისადმი, რომ მოწვეული იქნას მოვიწვიოთ უცხოელი დამკვირვებლები. მე რაც ინფორმაცია მაქვს, ომოთ ეს არის გადაუმოწმებელი ინფორმაცია და ეს არ ამაქვს მე უცნების ბრიფინგიდან ეს ინფორმაცია. მოწვევა მართლა არის გაგზავნილი, მაგრამ იქ სიტყვა გზელვადიანი დამკვირვებლები არ წერია. ეს არის გადაუმოწმებელი ინფორმაცია. მე გადაუმოწმებელს ვეძახი, მე ვენდობი იმ ხალხს, ვინც ეს მითხრა და მე მითხეს ევროპიდან ეს ამბავი უცხოელებმა, მაგრამ მე არ მაქვს დოკუმენტი ხელში. ანუ დამკვირვებლები მოწვეული არიან, მაგრამ არის ძალიან დიდი განსხვავება სადამკვირვებლო მისიებს შორის, გზელვადიან სადა. ბატონო, რა ევროპიდან ვინ? ევროპა ახლა გვარდა სახელით რო გითხარ, არაფერს არ გეტყვის მაინც და მაინც. არა, ეუთოში მუშაობს, ეუთო ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი ურთიერთობა
ეუთოსთანაც, უდირთანაც, ევროპარლამენტთანაც, ანუ ჩვენი მიმა მუშაობის ერთ-ერთი მიმართულება არის საკმაოდ ინტენსიური ინფორმირება საერთაშორისო ორგანიზაციების და არა თბილისში საელჩოების მეშვეობით, არამედ პირდაპირ უშუალო კონტაქტებით. ასეთი კონტაქტები არსებობს, ასეთი ინფორმაციის წყაროები არსებობს, მინდა გითხრათ და მე მაინც იმედი მაქვს, რომ ივნისში ჩამოვა ეგრეთ წოდებული შეფასებითი მისია, რომ ეს არ იქნება მრავალრიცხოვანი მისია, რომელმაც უნდა შეისწავლოს ვითარება და მიაწოდოს ეუთო ოდირს რეკომენდაცია, თუ რა სახის მისია უნდა ჩამოვიდეს საქართველოში. აქ არის ერთი ტექნიკური პრობლემა, რომელსაც გვერდს ვერ აულით. ეუთო საპარლამენტო ასამბლეას შეუძლია გამოაგზავნოს გასნას ეუთოს მისია საქართველოში, მაგრამ არის წინააღმდეგობა რუსულ და ქართულ პოზიციებს შორის. ანუ თუ ეუთო საპარლამენტო მისია აგზავნის საქართველოში თავის წარმომადგენლობას, ეს ნიშნავს იმას, რომ მისი მოქმედების არეალი ჩვენ ესე უყურებთ ქართული მხრიდან და სწორად უყურებთ, რომ მისი მოქმედების არეალი უდარწმუნდებოდეს აფხაზეთსაც და ოსეთსაც, რუსეთი როგორც კი ასეთი მისია შემოდის ეგრევე ბლოკავს ამას და იძახის, რომ ეუთოს მისია მანდატი საქართველოში შეიძლება ვრცელდებოდეს მხოლოდ იმ ტერიტორიაზე, რას ქართული მხარე აკონტროლებს და არა აფხაზეთს და ოსეთს. ამის გამო იჭრიდება ჩვენი არჩევნები ცოტა, მაგრამ ახლა ეს ისეთი საკითხია, რომ არჩევნების გულისათვის ახლა იმას ვერ მოახდენთ, რომ ბატონო ხელისუფლება ამბობს, რომ ის მოიწევს გრძელვადიან დამკვირვებელს საკმაოდ დიდი რაოდენობით. თავის მხრივ ბიძინა ივანიშვილის კოალიცია აპირებს, რომ საკუთარი დამკვირვებლები ჩამოიყვანოს არჩევნებზე, ასევე საერთაშორისო დამკვირვებლებზე არის საუბარი. ის ასევე თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ თქვენ შენიშნებს, რომლებიც განხორციელდება ახლა საკანონმდებლო ინიციატივების სახით, ანუ მე მაინტერესებს კითხვა ესეთი მაქვს, აი მთელი ამ პაკეტის შემდეგ რჩება თუ არა იმის ფიქრის საფუძველი, რომ არჩევნები გაყალბდეს იმ მასშტაბით, რომ საზოგადოება ისევ და ისევ ხმებით ასაცავთ ქუჩაში გამოდის. მე იმედი მაქვს, რომ ეს ასე არ მოხდება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ მუდმივი. არა, მე იმედი მაქვს, იმიტომ რომ ხა ჯერჯერობით რა იქნება, ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დარღვევა უკვე ხდება ქვეყანაში საუბედუროდ. და ძალიან ბევრი ფაქტები გვაქვს ჩვენს რეგიონებიდან იმის თაობაზე, რომ ასეთ დარღვევების ადგილი აქვს, ეწოლებს აქვს ადგილი. ამისათვის რვა რეგიონში ალბათ მაისიდან ჩვენ დავიწყებთ მონიტორინგის მისიას, ანუ რვა რეგიონში შევქმნით ჯგუფებს, რომელიც დაიწყებენ აქტიურად მუშაობას და მონიტორინგს ფაქტიურად მთელ ტერიტორიაზე. იმისათვის ეს იქნება კოალიციის პროექტი არჩევნის თავისუფლებისა და არა ეშენგეხებას ფარგლებში, იმ ფარგლებში ჩვენ ვითანამშრომლებთ იმ ორგანიზაციებთან, ვინც იქ იქნება, მაგრამ თვითონ ჩვენ გავაკეთებთ ამ მისიებს ადგილებზე. დამკვირვებლების რაც შეეხება, დამკვირვებელი ვერ უზრუნველყოფს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას. დამკვირვებელი უზრუნველყოფს მხოლოდ პატიოსან ან არაპატიოსან აღრიცხვას იმ დარღვევის ფაქტებისა, რაც შეიძლება მოხდეს. არა, მათი დასკვნები მნიშვნელოვანია, მაგრამ დასკვნა ხდება მას შემდეგ, დასკვნა არის რაზე, სამართლიანად ჩატარდა თუ არ ჩატარდა, ხო? თავად სამართლიანად ჩატარება არის ქართულ საზოგადოებას. სხვათაშორის არა იმდენად პოლიტიკურ პარტიებზე, ჩემი აზრით ამდენდეს ქართულ საზოგადოებას. თუ ჩვენ არ მივწევთ უფლებას, არც ხელისუფლებას და არც ოპოზიციას გავაყალბებინოთ არჩევნები, თუ არავის არ მივწევს ჩვენი მოქალაქე უფლებას, რომ მოისყიდოს, მაშინ არჩევნები ჩატარდება ნორმალურად და ვერავინ ვერ გააყალბებს. რას მომიტომებს ხელისუფლება ან რომელიმე ოპოზიციური პარტია, ახლა მე ვერ გეტყვით, ჯერჯერობით მე იმ საარჩევნო გარემოთი ნამდვილად არა ვარ კმაყოფილი. ჩვენ რამდენიმე განცხადება, არა მარტო ჩვენმა კოალიცია, არამედ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ, საერთაშორისო გამშვირვალეობამ სამართლიანო არჩევნებმა ჩავატარეთ რამდენიმე პრესკონფერენცია, სადაც ერთმნიშვნელოვნად დავაფიქსირეთ, რომ გარემო არ ვარგა, დღესაც არ ვარგა. პირველ მარტივ ფაქტს გეტყვით, იცით, შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე, არის სამართლიანი არჩევნების კვლევა, საარჩევნო სიები. 58% საარჩევნო სიებიდან არის რეგისტრირებული იმ ადგილზე, სადაც არის მითითებული ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ. 58% არის სიების სიზუსტე. ასე იკითხება ეს. და მე მაქვს ერთი კითხვა. რაში გადავყარეთ მილიონები ჩვენს უცხოელმა დრონებმა და რისთვის შევქმნით ეს ბრწყინვალე რეესტრები, მართლა კარგი რეესტრი. სამოქალაქო რეესტრის და საჯარო რეესტრის ერთ-ერთი უპირველესი ფუნქცია არის ის, რომ აღრუსხოს რამდენი მოქალაქე ცხოვრობს. ეს გავაკეთეთ ამოდენა კომპიუტერული აღჭურვილობით, ამოდენა იმითი უსტიციის სახლებს ვაშენებთ, ამას ვაკეთებთ, ყველაფერი კარგია, გადასარევია, ვინ არის ამისი წინააღმდეგი. კომისიას რისთვის გვინდა 11 მილიონს რისთვის ვიგზავნო, კიდე თავიდან მოქალაქეები და მორჩეველი აღწერო. რეესტრი რას მიკეთებს? რეესტრის ფუნქცია რა?
აი როგორ შემიძლია, როდესაც კვლევას მიტარებენ და მიდემენ, რომ 58% არის სიზუსტე სიების, მე ვთქვა, რომ ნორმალური არჩევნებზე მე არაფრის არ მეშინია და წყალი გულით უყურებ ამას. ბატონო ირაკლი, მე მოვკითხოთ, თუ შეიძლება. ძალიან ბევრი ადამიანი შეწუხდა ბჭყალებში იმისათვის, რომ საარჩევნო გარემო გაუმჯობესებულიყო. ძალიან ბევრი მილიონობით ლარი დაიხარჯა და ერთ-ერთი ასეთი გაუმჯობესებისთვის მცდელობა არის პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია შენგეხება. ეს გასაგებია, მაგრამ თუ ამ შემთხვევაში ამ არჩევნებში რეალურად გაყალბდა არჩევნები, ანუ მოიგო, ასე ვთქვათ, 60%-ით მაინც ნაციონალურმა მოძრაობამ, ამას მე არ ვამტკიცებ, ნაციონალები ამბობენ, იყვირებს ოპოზიცია. ეს არ არის ერთი და იგივე, ვინ რამდენ პროცენტს მიიღებს, ეს არ არის არჩევნების გაყალბების საფუძველი. კეთილი, ეს პირობითად დავასახელე. რა იქნება თქვენთვის, ირაკლი მელაშვილისთვის, ტესტი, რომ გამოხვიდეთ თუნდაც არჩევნების შემდეგ და თქვათ, რომ არჩევნები ჩატარდა? ჩემთვის ტესტი იქნება ის, თუ როგორ ჩატარდება ეს არჩევნები. მე არ მაინტერესებია ლაპარაკი, თუ რა ტექნოლოგიები არსებობს იმისა, უკაცრავად. არა, უკაცრავად. არჩევნები ვინ უნდა თქვას, ჩატარდა, ყველა შეიძლება კონდეს ჩვენ ჩვენი მოსაზრება. მე ჩემი, თქვენ თქვენი. იქიდან გამომდინარე, ჩემთვის ტესტი არის პირველი ის, რომ თვითონ არჩევნების დღეს არ მოხდეს მასობრივი ფალსიფიკაციები და ჭაყრები და ძალიან ბევრი 90 წლიდან საქართველოსი არჩევნები რა სტარდება, ყველა არჩევნებზე მონაწილეობ ამა თუ ინფორმით. კი ბატონო. ზეპირად ვიცი, სად რა კეთდება და როგორ კეთდება და რა ტექნოლოგიებით. ამიტომ ეხლა აბსოლუტურად სულთ არჩევნების ჩატარება საქართველოსში ჯერჯერობით არის შეუძლებელი, ძალიან მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ არ აკვავთ ჯერ კიდე კომისიები და არ აკვავთ დამკვირვებლები ისეთები, რომელიც შეცდომას არ დაუშვებენ. არის შეცდომები, არის დანაშაულებები, არის გაყალბება და არის გაყალბების სკვარი. ის რაც მე მაქვს ნანახი ბოლო ორ არჩევნებს, თვითმართველობის არჩევნებზე არ ვიცახი, ქვემო ქართლში ხალხო ის არჩევნები არ არის. მე რო თავზე მარნეულში გადამახიოს ყველა ოქმი და გადახევა ნიშნავს, რომ ასე ციტ ოქმი რომ მიჭირავს და 150 ხმა რომ აქვს მიღებული და მოწინააღმდეგეს 200 და მე ოქმი როიდება, რომ მე მაქვს 5 ხმა მიღებული და მოწინააღმდეგეს 1500 და მე ამ სიმართლეს ვერ ვამტკიცებ. ახლა მე თუ ასეთი ფაქტები დავაფიქსირე, შემოკარგებო, ხო? ავტომატირო დამოდოთ, ვიტყვი რომ არ არის თუ არჩევნები. თუ დავაფიქსირე, რომ კი, რაღაცა დარღვევები მოხდა, შეცდომები იყო, მაგრამ ამან გავლენა არ იქონია შედეგზე და ეს გავლენა თითოეული ოლქის მიხედვით ითვლება, ხო? შეიძლება მოხდეს რაღაცა დარღვევაც, გაყალბებაც, მაგრამ თუ სხვაობა არის ისეთი, რომელიც ეს დარღვევების შედეგებზე არ მოქმედებს, მეორე მხრიდანაც ავტომატურად დამატონ ვერ ვათქმევინებს ვერავინ. კი, ბატონო ირაკლი, თქვენ თქვით, ახლა ქვემო ქართლი ახსენეთ. მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნებისთვის დაახლოებით იგივე პრეცედენტი გათამაშდება, რაც იყო წინა წლების მანძილზე. ასე არ ფიქრობთ? იმიტომ რომ აბსოლუტურად ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები ცხოვრობენ იქ, იმიტომ რომ ქვემო ქართლში არის ეთნიკური. ხო და მე მაინტერესებს რა ინფორმაცია გაქვთ ახლანდელი არჩევნებისთვის. მე გეტყვით, რომ ქვემო ქართლში მაგალითად სადახლო ყველაზე მძიმე უბნები შესულა ჭირდა საპრეზიდენტო არჩევნების დროს. საშუალო შეიძლება დღესაც შეხვიდეთ საიტზე და ნახოთ. 220 ხმა წამოვიღეთ სადახლოდან. უბანზე ოპოზიციამ. ეს რას ნიშნავს, ვიცით? რეალურად მივიდა 350-დან 400 კაცამდე იმ უბნებს. ასე არ არის. იმ მოქალაქეებმაც ისავლეს, რა თქმა უნდა, უმრავლესობა უჭერს მხარს. მე ძალიან კარგად ვიცოდი მარნეულში მეტნაკლებად სიტუაციას ვაკონტროლებდი. მაგალითად, ხო იყო ასე 60-დან 80-მდე იყო ოპოზიციის სასარგებლოდ, 300-დან 350-მდე იყო ხელისუფლების სასარგებლოდ. ანუ იქ არჩევანი კეთდებოდა 20-ით 80-ზე, მაგრამ არჩევანი კეთდებოდა. მაგრამ დამერწმუნდეთ, 99.9%-ზე არჩევანი არ კეთდება ეს. არ კეთდება. ამიტომ მე ზუსტად ამას ვხედავ, შეფასებას ვაკეთებ თვითოულ კონკრეტულ შემთხვევაში. და მე ეს თვითოული კონკრეტული შემთხვევები აქით და იქით გაყალბების და პატიოსნების სასარგებლოდ როგორ დამიგროვდება, იმის მიხედვით გავაკეთებ მე ჩემ პირად დასვლას. მე არ ვიცი პოლიტიკური პარტიები როგორ შეაფასებენ ამას. ბევრს პოლიტიკურ პარტიებს ჩვენი საქმიანობაც არ მოსულს და მიაჩნიათ მაგალითად, რომ ჩვენ ეს კანონები შევიტანოთ და ამაზე ვბრძოლობთ. ეხლა ჩვენ ამით ვათეთრებთ ხელისუფლების საქმიანობას და ამბობენ, რომ ჩვენ ამით ნამუსვრეთ ხელისუფლებას. ეს არის მათი პოზიცია. მე მიმაჩნია, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა აზროვნების ზოგადად, იმიტომ რომ არ მიმაჩნია, რომ კანონი თუ უკეთესია, ეს არის ხელისუფლებისთვის კარგი და ოპოზიციისთვის ცუდი. ეს არის სისულე. მაგრამ ნუ ეხლა მე ვერ ვიტყვი, რა სიზამენ პარტიები არჩევნებზე. მე გეტყვით, მე რას ვიცი. მე შევხედავ, მე მექნება ჩემი კრიტერიუმები და ვეცდებით, რომ ჩვენ კოალიცია სხვათა შორის
ვაკ ესეთი იდეა რომ გარკვეული კრიტერიუმები ჩამოვაყალიბოთ და გითხრათ ჟურნალისტებს რომ აი ამ კრიტერიუმების მიხედვით შევაფასოთ რომ თქვენთვისაც ნაცნობი იყოს რას უნდა შევაფასო მე და მე ასე რომ ვიტყვი თუ ისე რომ ვიტყვი შენც მოხვიდე და მიტყვი იცი რა შენ ეს გეწერა და მოდი რა ახლა იმის მიხედვით თქვი რა შეიძლება ამაზეც ვიფიქრო ცოტა რთულია მაგრამ ნუ რთულია ეს ყველაფერი სამწუხაროდ და ყოველ შემთხვევაში ნებისმიერი სპეკულაცია ერთი მხრიდანაც მეორე მხრიდანაც უნდა იყოს გამორიცხული იმიტომ რომ თუ შედგა არჩევნები ნორმალურად ღმერთმა მიუღწევინოს მაგამდე უნდა შედგეს არჩევნები ნორმალურად თუ არ შედგა და ნუ მაშინ უნდა ვთქვა რაც არის მიდი მადლობა